Kartuli otsne ba amum cheultan. Telavis Ahmetis khwarlis sad lago de khisa archevno ulkshi majoritari deputat obis kandidati liderebma mosakhleobas dres khwarl sad lago de khshi tsarudgines. Mat elektoratan Irakli Khadagishvilis upiratesobebsa da samokmedo gegmaze isaubres aseve gaetsnen adgilobrivi mosakhleobis saqiroebebs. Irakli aris upatiosnesi adamiani. Is khoveltvis khinshi da chirshits idga kakhelebis gverdit. Mamzolashi Irakli marto ar ari. Mas ზურგს უმაგრებს ქართული ოცნების რიგითი ჯარისკაცები. Ჩვენ ძალიან ბევრნი ვართ. Irakli Khadagishvilis წარდგენა კახეთში დასრულდა. Დღეს მართული გუნდის ლიდერები ლაგოდეხში შეიგრიბნენ. Მათ ამომრჩეველთან განხორციელებული პროექტები შეაჯამეს და სამომავლო გეგმები გააცნეს. ჩვენი ქვეყნის დღეს ყველაზე მთავარი გამოწვევა, რა თქმა უნდა, ეს არის სამუშაო ადგილები და ეკონომიკის აღორძინება. Კახელი გლეხი, რომელიც მას უვლის, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით დღეს სახელმწიფო მას გვერდით უნდა დაუდგეს და უნდა დაეხმაროს და რა თქმა უნდა ჩვენ დავეხმარებით. დაწყებულია წყალმომარაგების რამოდენიმე პროექტი, მაგრამ 24 საათიანი წყალმომარაგება ლაგოდეხისთვის არის დასასრულებელი. გასაგრძელებელია ინფრასტრუქტურის წესრიგში მოყვანა გზების პირველ რიგში იმისთვის, რომ ლაგოდეხმა რაც შეიძლება მეტი ტურისტი მიიღოს. ლაგოდეხი ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი, მოსავლიანი და ბარაქიანი მუნიციპალიტეტია ქვეყანაში და უდიდესი ეკონომიკური პოტენციალი აქვს. სახელმწიფოს მხრიდან შვიდობა და ხელშეწყობა სჭირდება ამ პოტენციალის სრულფასოვნად ათვისებას, რაც ჩვენი ვალია და დარწმუნებული ვარ თქვენთან ერთად. თქვენი მაჟორიტარი კანდიდატის ძალისხმევით ამას აუცილებლად შევძლებთ. ჩვენი ხელისუფლება პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით, ჩვენი პარტიის თავმჯდომარის ლიდერობით ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ჩვენი მოქალაქეების ყოფა გაუმჯობესოს. მოგესწრებათ, რომ 20 წლის განმავლობაში ჩვენ ქვეყანამ არაერთი ომი, არაერთი შიდა ომი სამოქალაქო დაპირისპირება გადაიტანა. და ჩვენი ხელებით დავანგრიეთ ჩვენი ქვეყანა. ამ ყველაფრის აღდგენას ბუნებრივია ჭირდება დრო. ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ფეხზე დავაყენოთ ჩვენი ძვირფასი სამშობლო. ყველა მართველის პირობებში ჩვენმა ხალხმა გამოსადა ომი, ნგრევა, დესტაბილიზაცია, მუდმივი ქაოსი. მუდმივი დაპირისპირება. ვიძინა ივანიშვილის მართლობა არის ის უიშვიათესი გამონაკლისი, როცა ჩვენს ქვეყანაში დამყარდა მშვიდობა, სტაბილურობა და თავისუფლება. Irakli Khadagishvili ამბობს, რომ კახეთის ყველა გამოწვევა იცის და პარლამენტში მისი ყოველდღიურობა სწორედ ამ პრობლემების მოგვარებაზე ზრუნვა იქნება. ფაქტიურად არ დარჩება მუნიციპალიტეტში ისეთი სოფელი, სადაც გზა არ იქნება. დაახლოებით 10-მდე წყლის პროექტი ხორციელდება მუნიციპალიტეტში. ჩვენ ვაშენებთ ბაღებს, ვაშენებთ ახალ სკოლებს, რაც ფაქტობრივად ათეული წლის განმავლობაში არ განხორციელებულა არსად. ლაგოდეხის შემდეგ შეხვედრა ყვარელში ილია ჭავჭავაძის სახლმუზეუმში გაიმართა. სიმბოლურია, რომ დღეს ჩვენ აქ ილია ჭავჭავაძის სახლმუზეუმის ეზოში ვიმყოფებით. ადამიანი, რომელმაც ყველაზე კარგად იცოდა განათლების, პროგრესისა და ამავდროულად ეროვნული ღირებულებების ფასი. ქართული ოცნება მიყვება იმ გზას, რომელიც გზაც დაუსახა ქართველ ერს ილიამ. საქართველოს ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრობა, თანამედროვე სამართლებრივი და დემოკრატიული სახელმწიფოს შენება და ეს ყველაფერი ქართული იდენტობის, კულტურის და ღირებულებების შენარჩუნებისა და განვითარების კვალდაკვალ კეთდება. ამ მიზნის საბოლოოდ მისაღწევად ჩვენ იარაღის ჟღარუნის, პროვოკაციების, ერთმანეთის მტრობისა და შუღლის, დესტრუქციისა და რევანშის ნაცვლად გვჭირდება განათლება, პროფესიონალიზმი, შრომის მოყვარეობა, სოლიდარობა და სამშობლოს ყოველდღიური სამსახური. რა თქმა უნდა, ჩვენ გავიმარჯვებთ და ჩვენ გავიმარჯვებთ, რაც ყველაზე მთავარია, სამართლიან ორთაბრძოლაში. ჩვენ ვიყურებით მხოლოდ წინ, მხოლოდ მომავალში. თითოეული ჩვენი ნაბიჯი არის ორიენტირებული ჩვენს მოქალაქეებზე და ხვალინდელ დღეზე. ადამიანი არის ჩვენი ზრუნვის ძირითადი საგანი. დაგვემთხვა პანდემია. ყველას კარგად გვესმის, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ ადამიანების ჯანმრთელობაზე უნდა ვიზრუნოთ, ეკონომიკაზე უნდა ვიზრუნოთ და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჯერ შევინარჩუნოთ ქვეყანაში სამუშაო ადგილები და შემდგომ უკვე ეკონომიკური აღდგენის ეტაპზე შევქმნათ ახალი სამუშაო ადგილები. ეს ძალა, რომელიც ქმნის დესტაბილიზაციას ქვეყანაში, რომელიც არის მთავარი დესტრუქციული ძალა და ქაოსის შემომტანი ჩვენს ქვეყანაში, უნდა გავიყვანოთ ჩვენ ყველამ ერთად პოლიტიკური ველიდან.
ამ ადამიანებში ღირსების არავითარი ნატამალი არ არსებობს. ჩვენი საერთო ამოცანა უნდა იყოს 2020 წელს და შემდგომ წლებში ამ ანტიეროვნული ძალის პოლიტიკური ველიდან გაყვანა. მილიას უმთავრესი მიზანი იყო, რომ ქართული მიწები ესე უპრაგონოდ არ განიავებულიყო. და დღეს ჩვენ სახელმწიფომ ეს მისი ერთ-ერთი ნომერ პირველი მოძღვრება რეალობად ვაქციეთ. ილიას მიზანი იყო ის, რომ ქართველი კაცი ყოფილიყო ფერმერი. მისი შთამომავალნი ამბობდნენ, რომ ქართველებო უნდა გამდიდრდეთ. ჩვენ დღეს გვჭირდება სწორედ ეს ილიას მოძღვრების რეალიზაცია და ჩვენ როგორც მე ახლა აქ მოგახსენებ თქვენ, ზუსტად ამ გზაზე ვდგავართ. ირაკლი ქადაგიშვილის მხარდასაჭერად ადგილობრივებთან ერთად ლაგოდეხსა და ყვარელში მსახიობები, ბიზნესმენები და სპორტსმენები იმყოფებოდნენ. საკმაოდ კარგად იცნობს რაიონებს, პრობლემებს. 4 წელი ხელმძღვანელობდა მთელ რეგიონს და გამდინარე აქედან ძირიზდირობამდე იცის პრობლემები. აი ამ რაიონებს ძალიან გაუმართლა იმაში, რომ ასეთი ღირსეული კანდიდატი ყავს. იგი იცნობს პრობლემებს ზოგადად კახეთისას და ის უფრო კარგად შეძლებს საკანონმდებლო დონეზე რომ აიყვანოს. ბატონი ირაკლის საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს პოლიტიკაში და მე ღმად ვარ დარწმუნებული, რომ არსებული გამოწვევები, რაც ლაგოდეხში და ყვალს გააჩნია, მოაგვარებს. პანდემიის პირობებში მართული გუნდი რეკომენდაციების დაცვით შეხვედრებს ღია ცის ქვეშ მართავს. მცირეა მოქალაქეთა რაოდენობაც. მისულ ამომრჩევლს უზომავენ სიცხეს და ხელებს ანტისეპტიკური ხსნარით უმუშავებენ. იმის გამო, რომ ქართული ოცნება რეკომენდაციებს იცავს და ფართომასშტაბიან შეხვედრებს არ მართავს, დღეს კახა კალაძემ მხარდამჭერებს ბოდიში მოუხადა. ჩვენ მიჩეული ვართ ხალხ მრავალ შეხვედრებს, მაგრამ არსებული პანდემიის გამო ამის შესაძლებლობა არ გვაქვს. კვირის ბოლოს მართველი გუნდის ლიდერები ისევ კახეთში ჩავლენ. ამჯერად საგარეჯოს, გურჯაანის, დედოფლისწყაროს და სიღნაღის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს დავით ონღულაშვილს წარადგენენ.